იყო საუბარი იმაზე, რომ თმა ქალბატონმა მითხრა, რომ აი სულ მენატრება ნაყინი რო ვიყიდო. რის გამო გვესდება ფასი? ხშირად აკეთებენ არჩევანს. საკვები იყიდონ, წამალი იყიდონ თუ კომუნალურები გადაიხადონ. კორუფცია გიძვირებს ყველაფრის ფასს. დღეს არსებულ ხელისუფლებას, ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, საკუთარი მოქალაქეები არ აინტერესებს. გამარჯობა. ეს დერეფანია ჩვენი ყოველკვირეული პოდკასტი, რომელშიც ვცდილობთ რომ შევაღოთ ყველა კარი, რომელიც დერეფანში შეგვხვდება და იმ ამბებზე გელაპარაკოთ, რომელიც ყველაზე მეტად გაინტერესებთ და აქტუალურია. მე-6 ეპიზოდი იწყება. მე-6 ეპიზოდში მე და ქეთი თურაზაშვილი, ჩემი კოლეგა და თანამებრძოლი, შევეცდებთ რომ გელაპარაკოთ ფასებზე. მოგესალმებით, ვფიქრობ, საკმაოდ აქტუალური, ძალიან მნიშვნელოვანი და ამავე დროს ძალიან პრობლემური საკითხი ავირჩიეთ დღეს სალაპარაკოთ და ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი დროა ამ ყველაფრის განსახილველად. ის ისტერია ვაკხანალია რა უბედურებაც ხდება ეხლა და რაც კოცებმა დაიწყეს, ეგ ხო სიმპტომია იმისი კი არა, რომ რაღაც ის მოგვარება უნდა. თანამედ ეს პრობლემა იმდენად მძიმეა და იმდენად გაუსაძლისი გახდა ცხოვრება, რომ უბრალოდ არ შეუძლიათ, რომ გვერდს ვერ აულიათ რაღაცა მომენტში და ძალიან მალე თავისი დაეჯახებოდა და ამიტომ რაღაცა როგორც ყოველთვის აკეთებენ ხოლმე ბოლოს რომ იმაში რომ იყვნენ სოციალისტებში ევროპის და იქ რო აგდებდნენ და წინასწარ გამოდა. ყველაფერს რო ეგრე ებაშვებენ ხოლმე. და რეალურად ხო არაფერს არ აგვარებენ. ჟილკა ბავშვი მithmetzen ხოლმე. ხო, რომ თითქოს შექმნან ილუზია, ჩვენ მოქალაქეებს გაუჩინონ ილუზია, რომ რაღაცას აკეთებენ. ჩემი შეხვედრების ფარგლებში ახლა მე ძალიან თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ათასობით მოქალაქეს შევხვედრი ვარ და მათი ისტორიები და საკმაოდ მძიმე და სევდიანი ისტორიები მომისმენია. ეს ადამიანები არიან პენსიონერები, მრავალშვილიანი მშობლები, მარტოხელა მშობლები და ყველა ამ ადამიანს აწუხებს ძირითადად ერთი რამ, რომ რაღაცას ვერ წვდებიან. რაღაცას ვერ ყიდულობენ, რაღაც მომსახურებას ვერ იღებენ და საბოლოო ჯამში აი ეს ყველაფერი მათ ცხოვრების ხარისხს ძალიან აუარესებს. და აი ზოგადად აი სიტყვები ხო, გაჭირვება, რაღაც სიდუხჭირე, სიღარიბე, ძალიან გაუბრალოებულია ამ ჩვენ ქვეყანაში არა. ოსულა რა, ჩვეულებრივი ამბავია. რა თითქოს ხო, თითქოს ჩვეულებრივი ამბავია რა და ყველა ამ სიტყვის უკან დგას ადამიანების ძალიან ძიმე და ძალიან რთული ღირსება ყოველდღიური მძიმესი ყოფა და ისტორიები. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რატომაც გადავწყვეტეთ, რომ ეს ამ ამბავზე გვესაუბრა ქეთისთან ერთად არის სწორედ ეგ, რომ ქეთის აქვს საკმაოდ ისეთი აწი უკვე დიდხნიანი და კარგი გამოცდილება grassroots-ის, ასე ვთქვათ, პირდაპირ ფილდზე ადამიანებთან ურთიერთობის, ადამიანების დახმარების და ის იქნებოდა პარლამენტში თუ ეხაც პარლამენტის მიღმა ამ ამბით არის აქტიურად დაკავებული. ამიტომ გავწყვეტეთ, რომ ქეთისთან ერთად მაქსიმალურად რეალურად დაგვენახა ის, რაც მე ვიტყვი, როგორ აისახება სინამდვილეში რეალობაზე და როდესაც ვლაპარაკობთ აი ამ რიცხვებზე, ეს დაზეფასების პროცენტებზე, ვიღაც შეიძლება ეს ცუდად ხდება ყურში, ამიტომ მოვაყოლებთ ხოლმე ყველაფერს, რას ნიშნავს სინამდვილეში. ის მაგალითად, რომ ქართული ოსმაკი გეუბნება, რომ 4%-იანი ინფლაცია აქვს, 5%-იანი ინფლაცია აქვს 2025 წლის მაგალითად ნოემბერში, მაგრამ სინამდვილეში მაგალითად პირველი რასაც უნდა შეხედო არის სასურსათო პროდუქტები. სასურსათო პროდუქტების ინფლაცია ბოლო წელს 10%-იანია და ჯამში ჩვენ რომ დავინახოთ კოცების მართლობის რაღაცა 14 წელი, 14 წლის მანძილზე რიცხვები არის კატასტროფული. 100, 150, 400 და რაღაცა პროდუქტებში 500%-იანი ზრდა ფასების. ამაზე უბრალოდ შეუძლებელია რომ რაღაცა სხვა ამბავი მოყვე. მარტივია, როდესაც იცი, რომ 2012 წელს პური ღირდა რაღაცა რიცხვი 90 თეთრამდე და დღეს პური ღირს ორმაგი. ამას ვერაფერს ვერ უშვები, გარდა იმისა, რომ ვილაპარაკოთ რა არის ამ ყველაფრის მიზეზი. უცებ ვიტყვი და ძალიან მოკლედ მთავარ სათქმელს რა. დღეს საქართველოში დათვლილი ბოლო მონაცემები მედიანური ხარჯის მედიანური ხელფასი, იმ მონაცემს, რომელიც უფრო რეალისტურია ვიდრე საშუალო ხელფასი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის უნდა ესმოდოს, რომ საშუალო ხელფასში მონაწილეობს ძალიან დიდი ხელფასებიც და ისინი ამ საშუალოს ზემოთ წევენ. მედიანური ხელფასი არის ის, რაც თulis ყველაზე სწორად იმას თუ რეალურად რამხელა არის საშუალო სტატისტიკური ქართული შემოსავალი. მედიანური ხარჯი საქართველოს მოქალაქის არის 540 ლარი ბოლო მონაცემებით, მე მგონი 2024 წლის მონაცემი არის. ეს ნიშნავს, რომ 540 ლარში ეტევა ყველაფერი სესხი, კომუნალური გადასახადები, ჭამა და ყველაფერი დანარჩენი. კატასტროფული რიცხვი არის დამეთანხმებით, მართლა კატასტროფული რიცხვი არის.
აი ამ ყველაფრის უკან დგას რა? ამ ყველაფრის უკან დგას ფაქტურად 100% გაძვირებული პურის საფასური, გაორმაგებული საწვავის საფასური, ყველა პროდუქცია არნახულად დიდი მატება უკანასკნელ წლებში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ყველაფრის უკან დგას ქართული ოცნება. ბიძინა ივანიშვილი ერთი კაცი არის პასუხისმგებელი. ეს კაცი იყო პასუხისმგებელი ღარიბაშვილზეც, ეს კაცი არის პასუხისმგებელი კომბახიძეზეც, ეს კაცი იყო პასუხისმგებელი ყველაფერზე, რაც ამ ქვეყანაში ხდება უკანასკნელი 14 წლის მანძილზე. მოწონს მას ეს თუ არ მოსწონს, ეგ ეგრეა. ამიტომ ხო, ამაზე ვილაპარაკებთ მოკლედ, როგორ არის ივანიშვილის ის ადამიანი, ვინც აღარიბებს და ზრდის ფასებს, მარტივი მიზეზით და მარტივი მიზანით. ორივე ერთეგვე. დარჩეს ხელისუფლებაში. კი, თუმცა კი ხო, ყველა კარგად ხედავთ, რომ რაც ახლა შენ ჩამოთვალე, რომ მისი ბრალია ყველა ეს კორუმპირებული მაღალჩინოსანი რომ დაასვა ჩვენს ქვეყანას თავზე, მაგრამ ძალიან კარგად ხედავთ და ვატყობთ, რომ ის პასუხისმგებლობას თავად არ იღებს და არც არაპირებს ამ პასუხისმგებლობის აღებას, რაც ყველაზე ცუდია. რაც შეეხება თვითონ ვითარებას ჩვენს ქვეყანაში, მაგალითად ახლა მე მახსენდება პენსიონერებთან საუბრისას, ესეთი ფრაზა, რომ მათ ყველაფერი ენატრებათ. იყო საუბარი იმაზე, რომ ერთმა ქალბატონმა მითხრა, რომ აი სულ მენატრება ნაყინი რო ვიყიდო. ნუ იქ ზედმეტია ლაპარაკი, რომ ეს ადამიანები ვერ ახერხებენ საკუთარი შვილიშვილების სასეირნოდ გაყვანას და ეხლა ჩვენთან კი დიდი ზარზეიმით თვითონ ეს საახალწლო სოფლებსაც აკეთებენ და ის მაგრამ აი ინტერესისთვის შევიარე, იქ ვნახე უბრალოდ ფასები და იქ ძალიან კარგად მივხვდი, რომ ეს საახალწლო სოფლებიც არის რაღაცა კონკრეტული ჯგუფისთვის, არის იმ ადამიანებისთვის, ვინც დროებით საქართველოში არის, მაგრამ ტურისტებისთვის, მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ არის ჩვენი მოქალაქეებისთვის და ჩვენი საყვარელი ადამიანებისთვის. კი, რომელმაც უნდა გაასეირნოს შვილიშვილი ზუსტად და პრობლემა კიდე არის ის, რომ აი მოდი პენსიონერებზე გავჩერდები ამ ეტაპზე, რომ მათ გარდა იმისა, რომ ყველაფერი ენატრებათ, ისინი ხშირად აკეთებენ არჩევანს. ხშირად კი არა, მუდმივად. საკვები იყიდონ, წამალი იყიდონ თუ კომუნალურები გადაიხადონ. მე უბანში მყავს მეზობელი, მოპირდაპირე კორპუსში ცხოვრობს ეს ადამიანი, რომელიც არ ანთებს სინათლეს. არ არსებობს, როგორც არ უნდა დაღამდეს, ის არც სინათლეს ანთებს, არც ტელევიზორს არ თავს. ნამდვილად იქ ცხოვრობს, ის არის მარტოხელა და მეზობლებისგანაც მაქვს ინფორმაცია, რომ ის უბრალოდ ერიდება, რომ არ დაუგროვდეს კომუნალური გადასახადი, უბრალოდ, იმიტომ რომ სხვანაირად გამორიცხულია, ის ამის გადახდას ვერ შეძლებს. ასევე მახსენდება ესეთი ამბავი, რომელიც მე თვითონ გადამხდა. აფთიაქში შევესწარი, როგორ ცდილობდა წყვილი, მოხუცი წყვილი წამლების ყიდვას, მათ ჰქონდათ რაღაც ისეთი ჩამონათვალი წამლები საკმაოდ ვრცელი და ეჭირათ ხელში ოცლარიანი. ფარმაცევტმა უთხრა, რომ აი ოცლარად რაღაცა მხოლოდ განკუთვნილი. ის მოგივა? ეს რაღაცა რამ 3-4 დღის სამყოფი. და იმ მომენტში რაღაცნაირად აი მომინდა რომ დავხმარებოდი ამ ადამიანებს და ვანიშნე ფარმაცევტს რომ რაღაცნაირად გაესტუმრებინა ისე რომ გაეტანებინა ეს ყველა წამალი და მე გადავიხდით. მოკლედ ესეც მოხდა, მაგრამ რამდენიმე წუთის მერე ეს წყვილი დაბრუნდა აფთიაქში. თავიდან იმათ არ გაუგიათ რომ ეს მე ვანიშნე და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ დაბრუნდნენ აფთიაქში, იმიტომ რომ ისინი სხვა დროსაც ხო ყიდულობდნენ ამ წამლებს და რეალურად მიხვდნენ რომ იქ რაღაც მოხდა. მამაკაცი მიხვდა ნუ რაც იყო და მოვიდა ჩემთან და საკმაოდ ისე ძალიან შეურაცხყოფილმა მომცა საყვედური რომ ეს არ უნდა გამეკეთებინა. ნუ იმ მომენტში რაღაც ცოტა მეწყინასავით, მაგრამ რო დაუფიქრდი ეს ადამიანი იყო მართალი. იმიტომ რომ არც შენ, არც სხვა არ უნდა ვარდებოდეს ეგეთ მდგომარეობაში, რომ უწევდეს რომ სხვა ადამიანი ჩააყენოს უხერხემლო მდგომარეობაში და დახმარების დროს, ხო, მაგრამ ამაზე უნდა ზრუნდეს სახელმწიფო. ჩვენი სახელმწიფო უნდა იყოს თითოეული მოქალაქის სიმშვიდის, ჯანმრთელობის, ყოველდღიურობაზე რაღაცა ზედმეტი დარდის აცილების გარანტი, ხო? ეს ჩვენი სახელმწიფო უნდა იყოს მოწყობილი ისე, რომ ჩვენთან ადამიანი გრძნობდეს თავს დაცულად, როგორც არის სხვა ნორმალურ განვითარებულ ქვეყნებში და აი რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ ისე საზოგადოებაც უნდა გაერთიანდეს იმ იდეის ირგვლივ, რომ ჩვენ ყველას ჯერთ უნდა დავიჯეროთ, რომ გვაქვს უკეთესად ცხოვრების უფლება. მე უნდა დავიჯეროთ და დავინახოთ ის, ვინ გვართმევს ამ უფლებას და ამ უფლებას გვართმევს ბიძინა ივანიშვილი და ის ბანდა, რომელიც მას გარს ახვევია და ზოგი უკვე ციხეშია და ზოგი ელოდება, ხო, წასვლას და დაპატიმრებას. ასე რომ, აი ეს ყველაფერი უნდა გავაცნობიეროთ და რა თქმა უნდა, საზოგადოების ერთიანობა იზამს საბოლოოდ იმას, რომ შეიცვლება, მოხდება ცვლილება აქ და გვექნება უკეთესობა.
კი, მართალი ხარ, ვინ გვართმევს ამ ყველაფერს, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი იყო, ვინ გართმევს შესაძლებლობას, რომ იცხოვრო ღირსეულად. ვინ გართმევს შესაძლებლობას, რომ შენი ყოფა არ იყოს არსებობა, არამედ იყოს მართლა ცხოვრება. არა რაღაც ფუფუნებაში ისე როგორც ეს უყვარს ვიღაცა ზარქუას მონაკოში, არა რაღაცა სასახლეებში და დახურულ დარეზერვებულ ტერიტორიებში როგორც რავი ივანიშვილები, ხარტიშვილები კიდე ვიღაცეები. არა რაღაც აბსოლუტურ ფუფუნებაში როგორც ის ხალხი რომლებიც ბოლო წლებში კონცენტრებით და თაღლითობით ფული იშოვა ხელისუფლებაში ან მის მიღმა. არამედ ღირსეულად, ნორმალურად, რაც შენ თქვი, რომ შვილი შულს უყიდოს, შეეძოს გასცენოს რამე უყიდოს და შუქის ჩაქრობა არ მოუწიოს საღამოს, იმიტომ რომ ვერ გადაიხდის ამ გადასახადს. ამიტომ ვინ აკეთებს ამ ყველაფერს და რატო არის დღეს რომ ფასები ეგეთი ძვირია ყველაფერზე? პირველი, საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებელი ქალბატონი ნათია თურნავა, რომელიც რაღაცა მზითვად მოყვა საქართველოს ადმინისტრაციულ ბიუროკრატიას, ყველაფრის მოადგილე იყო, რამე მინისტრი თუ არსებობდა და ეხა ეროვნულ ბანკს მართავს ეს რაღაცა მართლა ჯადო, რომელსაც ვერ იშორებს ჩვენი სახელმწიფო. ნათია თურნავა არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ თქვენ ღირსეულად ვერ ცხოვრობთ, იმიტომ რომ ნათია თურნავა, მანამდე მისი ყველა წინამორბედია, როცა გვენეტაძე იქნება სხვები, ვინც ფულს ბეჭდავენ, ბევრ ფულს ბეჭდავენ, იმაზე მეტ ფულს ბეჭდავენ, ვიდრე საჭიროა და რა თქმა უნდა ის იწვევს ინფლაციას. პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე არიან ის ადამიანები, ვინც აი ხა ციხეში ზიან შენ სწორად ახსენე და მათ ხა დანარჩები მიყვებიან. ღარიბაშვილი, ლილუაშვილი, ბურჭულაძე, სხვები და სხვები, კოლექტიურად კორუფციონერები. კორუფცია, რომელიც ქართული ოცნებისთვის რაღაცა გამონაკლისი კი არ არის და ხა ციხეში კი არ შეიღუჭა რამოდენიმე კაცს, არამედ მოდუს ოპერანდი ეგრეთ ცხოვრობენ, კორუფცია არის არსებობის მოდელი ამ პოლიტიკური ძალის ამის გარეშე ეს შეუძლებელია ამას ვხედავთ, ხო, ყველა ნაწილში. კორუფცია გიძვირებთ ყველაფრის ფასს, იმიტომ რომ კორუფციაში ფულს იხდის ბიზნესი, ხო, რაღაც ქთამი მიაქვს ბიზნესი ძირითადად ხელისუფლებასთან. აი ეგრე ხდება ეგ ამბავი, გარდა რაღაცა ფიზიკური პირების, რომელიც რაღაცის გამო ამას აკეთებენ, მაგრამ ბიზნესი შემდეგ ყოველთვის იცოდეთ, რომ თავის სერვისში ამ პროდუქტში აი მიტანილ ქთამის საფასურსაც აუცილებლად ითვალისწინებენ. ეგ ეგრეა, თქვენ იხდით შემდეგ ამ ქთამის საფასურს. ჯერ ხო თქვენ გპარავენ, ხო, ჯუანშერ ბურჭულაძე იპარავდა ჩვენი შეერაღებული ძალების ფულს. ის არა აზარაშვილია თუ ვიღაცა და თავის მოადგილებით იპარავდა სასტრაფოების მანქანების ფულს. ის ლილუაშვილი და სხვები იპარავდნენ ჩვენი შვილების ბაღებში იმის ფულს, კვების ფულს. მაგრამ ამის უკან კიდე ხო ის ვინც კორუფციაში ფულს იხდის, იმის ხარჯსაც ჩვენ ვიხდით. იმ ფასით, რომელსაც მე რომლის პროდუქტის ფასით მონაწილეობს კორუფციის გადასახადი. აი ეგ ადამიანები არიან პასუხისმგებლები. პირველი, ეროვნული ბანკი და მისი უგუნური პოლიტიკა. მეორე, კორუფცია ზოგადად. მესამე, სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ გადასახადების ზრდაზე არის მთელი ქოციანობის დროს მომართული. ერთი კი გვიწერია კონსტიტუციაში, რომ გადასახადის პირდაპირ ფორმით ზრდა არ შეგვიძლია რეფერენდუმის გარეშე, მაგრამ საპენსიო დანაზოგის ის რაღაც ყოველთვიური ორთვიანი ჩამოჭრა. ეგ არის გადასახადის ზრდა 2%-ით ჩვენთვის და 2%-ით ბიზნესისთვის მაგალითად. შესაბამისად ეგ მოხდა ერთი. მეორე მაგალითად საწვავის ამბავი. აქციზი არის გაორმაგებული 2017 წელს ქართულმა ოცნებამ საწვავზე გაორმაგა აქციზი. გაგახსენეთ რომ 2012 წელს დაპირება ქონდა რომ პირველი რასაც ვიზამთ რომ მოვალ საწვავს ფასს მოვაშოროთ რაღაცა გველეშაპს თავს მოვაჭრით, რომელიც საწვავის მდინარე საზის საქართველოსშიო და ამის მაგერად რამოდენიმე გამოდე 5 წელიწადში გაორმაგეს ფასი. ამიტომ ხო უნდა გვესმოდეს რომ ეგ ადამიანები არიან პასუხისმგებლები იმაზე რომ თქვენ რაღაცები გიძვირდებათ და რა ირონიული არ უნდა იყოს ეგ ადამიანები არიან ეხლა რაღაცა კომისიაზე რომ ზიან და თურმე მათ უნდა დაადგინონ ვინ იქნება ესა რა ქვია რის გამო გვესდება ფასი. ანუ ის ხალხი ვინც ამაზე პასუხისმგებელია, წესთ პოლიტიკურ ფასს უნდა იხდიდეს ეხლა ამ ყველაფერში და აღარ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ისინი ზიან და ცდილობენ რომ საზოგადოება დააბოლონ რაღაცა ამ მარაზმს. აი თაზო ბენზინთან დაკავშირებით გამახსენდა ერთი ადამიანის ჩივილი, სხვათა შორის ის ბატონი იყო პენსიონერი, ყავდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილი და ჭირდებოდა ყოველდღიურად თავის შვილის წაყვანა სამედიცინო დაწესებულებაში გარკვეული პროცედურებისთვის და ზუსტად აი ეს შემომჩივლა რომ მე უბრალოდ
საერთოდ ბენზინს ვეღარ ვასხავ და ხან რომელ მეზობელს ვთხოვრო დამეხმაროს და წამოყვანინოს ჩემი შვილი და ხან რომელ მეზობელს. და აი ესეთი ვითარება რეალურად ის ჰოპ ვიღაცა გადაწყვეტს რაღაცის გაძვირებას, მაგრამ რეალურად ამას რა ჯაჭვი მოყვება. მე ამ ბენზინის გაძვირებას გარდა იმისა, რომ შეიძლება ვიღაცა თვითონ ბენზინს ვეღარ ასხავს, ეს იწვევს ავტომატურად პროდუქტების გაძვირებასაც, ხო, ტრანსპორტირებაზე. ბენზინი საწვავი არის ის, რაც ყველაფერს აძვირებს. ყველაფერს აძვირებს და რეალურად ხო შესაძლებელია, რომ ეს ყოფილი არ გაეკეთებინათ, მაგრამ აქაც მივდივართ იქამდე, რომ დღეს არსებულ ხელისუფლებას, ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას საკუთარი მოქალაქეები არ აინტერესებს, რო აინტერესებდეს, მეც კი, აი პირადად მეც კი, რომელსაც ათასობით მოქალაქესთან მქონია შეხვედრები, ძალიან გამიჭირდებოდა ისეთი ისტორიების მოყოლა, რასაც მე დღეს გიზიარებთ. აქვე გამახსენდა მე ერთი ქალბატონი, რომელიც მარტო ზრდიდა ობოლ შვილიშვილებს და შემომჩივლა ესეთი რაღაცა. ეხლა ჯერ იმას და რატო ზრდიდა მარტო ობოლ შვილიშვილებს? ხო, ეს კიდე სხვა თემა, რომ აღარც შვილი ყავდა და აღარც რძალი. და ამ ორ მოზარდს, რომელიც ორივე სკოლაში დადიოდა, მითხრა ესეთი რაღაცა, რომ ვერ დავამთხვიე ისე მივიღო ამ ბავშვებისთვის შემოწირულობებიო, გამონაცვალ ტანსაცმელზე იყო ლაპარაკი, რომ ორივეს თავისი ზომა ფეხსაცმელი ეცვასო და როგორც წესი დადიან დიდი ზომა ფეხსაცმელებით ეს ჩემი შვილიშვილებიო. ასევე ქონდა წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ ვერ მოყავთ სტუმრად თავისი თანაკლასელები და მეუბნებიან, რომ ბებო ხრცხვენია იმ გარემოში, სადაც ცხოვრობდნენ ეს ბავშვები. აქაც მივდივართ იქამდე, რომ ვერ უზრუნველყოფს, ხო, პენსიონერი ბებია, გამორიცხულია, ვერ უზრუნველყოფს ობლების რჩენას ისე, რომ მისთვის მოახერხოს ყველანაირი იმ პირობების შექმნა. აქ ხო ზედმეტია დაბალანსებულ კვებაზე და ყველა იმ პროდუქტის ყიდვაზე, რაც მოზარდების ჯანმრთელობისთვის და განვითარების, გონებრივი განვითარებისთვის ასეთი მნიშვნელოვანია. აი, ესე მივდივართ ამ ესე საუბრობთ ფასებზე, მაგრამ ეს არის გლობალური საკითხი, რომელზეც საუბრობთ, მაგრამ მივდივართ კონკრეტული ადამიანების და ეს ადამიანები არიან გამონაკლისი და ტრაგიკულ ამბებზე, ხო? ეგ არის თავარი ამ ყოველფერში, ეს არ არის ამბები, ან ძიმე ამბები, ეგ არის ტრაგიკული ამბები. შენაც მოყევი ხა ყველა, ხო, ეგ არის ჩვეულებრივი ყოველდღიური ტრაგედია ჩვენი მოქალაქეების. ეგ არის გამონაკლისი ხალხო, ვინმე თუ გონიათ რომ ეს კეთი ყვება, ეგ არის გამონაკლისი. სამწუხაროდ არ არის გამონაკლისი. ხო, ძალიან ცდებით, იმიტომ რომ საერთოდ არ არის გამონაკლისი. ეგ არის ჩვენი მოქალაქეების 99%-ს აბსოლუტური უმრავლესობის ყოველდღიურობა. არჩევანი რაღაცა ცხოვრების ძალიან პირველად კომპონენტებს შორის კეთება. აი, ახსენე ის ბატონი, რომელსაც შვილი ყავს პროცედურების სატარებელი ყოველთვის. შევახსენეთ ჩვენთან მაყურებელს, რომ მაგალითად 2012 წლამდე 1 ლიტრი საწვავის ღირებულება იყო სადაც ლარი 65 ლარი 70. ეხლა კი იცით რამდენია, ორმაგია ფასი. ამ ორმაგი ფასში ეხლა რა თქმა უნდა ჩვენ კოცები ხო არა ვართ ვიპოპულისტოთ. ბევრი რამ მონაწილეობს. ბარლის ფასი საერთაშორისო ბაზარზე, ტრანსპორტირების ფასი, რომელიც შეიცვალა, უამრავი დგენელია, რომელიც გავლენას ახდენს. ადგილობრივების მოგება, ასე შემდეგ, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბარი, რომელსაც ხელისუფლებამ შეუძლია შეუმსუბუქოს ამ ბატონს ნებისმიერ ამ ქვეყნის მოქალაქეს. ცხოვრება ეს არის საწვავის აქციზის იმ ნიშნულზე დაბრუნება, რომელიც 2017 წლამდე იყო. 2017 წელს აიღეს და უბრალოდ ორმაგი გახადეს ეგ აქციზი. აი პირველი რაც მარტივად შეუძლია აი ამ რაღაცა უსახური არარაობების ხროვას, რომელიც ახლა პარლამენტში ყავს, შეყრილი ხო რაღაც საქმიანი სახეებით რომ დადიან გავსტუქ დაჭერილები. შეუძლია როგორც ახლა გუშინ გამოაცხადეს და ზეგ ალბათ დამტკიცებული ექნებათ კანონი, რომელთაც საქართველოს მოქალაქეებს უბრალოდ არსებობას, როგორც გონიერ არსებობას უგრძავენ ფიქრის და რაღაც ამ ფიქრის მე გამოხატვის უფლებას უგრძავენ, ის ცვლილებების თელი პაკეტი, რომელსაც მე აუცილებლად მიუძღვნით ერთ ეპიზოდს, რომ ეს არის რაღაც მაინკამფისეული რეალობა, უკვე რაღაც ჰიტლერისეული რეალობა დგება ამ ქვეყანაში. რა სისწრაფითაც მაკანონებს იღებენ, ზუსტად იგივე სისწრაფით შეუძლიათ რომ აქციზის გადასახადი გაანახევრონ. და ანუ იმ ბატონისთვის ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეთვის, იმიტომ რომ ეგ ხო მანქანის ამბავი არ არის, შენ სწორად ახსენეთ ახლა ყველაფერში მონაწილეობს საწვავის ფასის ცვლილება, ანუ ელექტროენერგიის, გაზის და საწვავის ფასის ცვლილება მონაწილეობს აბსოლუტურად ყველა პროდუქტის და სერვისის ფასის ცვლილებაში, იმიტომ რომ ყველაფერს სჭირდება ტრანსპორტირება, ყველაფერს სჭირდება გათბობა, ელექტროენერგიაში. ანუ შეუძლებელია რომ პროდუქტი არსებობს, ეს ზრდა რო არ მოქმედებდეს. პირველი რაც მარტივად შეუძლია გარდა აი ამ რაღაცა მასკარადისა, ჩვეულებრივი მასკარადის სამარცხვინო სანახაობის, რომ ბიზნესმენებს იბარებენ კანცელარიაში რაღაცა გაურკვეველ შეკრებებზე და
ელაპარაკება პრემიერ-მინისტრი და ისა რამდენი აფთიაქი უნდა კონდეთ და რო არ მოწოს შამპუნი რო იყიდება იმ აფთიაქში. სიგიჟე რაღაცა. ამის მაგალითად პირველად შეუძლია აი ესენ შეყაროს და უთხროს რომ აქციის ვანახევრებთ ისე და უდიდეს შვებას ვნახავთ ამ ფასში. შეუძლია გააჩეროს 2%-იანი ის საპენსიო დანაშაული, ის კიდე ცალკე ამბავია, ვერ გამართეს. ის ფული არ იზრდება, ხო, ყველა უყურებთ თქვენ ინტერნეტ ბანკებში. ხო, არ აგეზდებათ ისე როგორც წესით უნდა გაგეზარდოთ. წესით იმან ფული უნდა დაწეროს თქვენმა დანაზოგმა, მაგრამ ხო არ წერს, ხო რაღაცა ლარებით იზრდება ხოლმე ელემენტარულით, ყველას ვისაც ეგ დანაზოგი გააქვთ. გააჩერონ ეგ 2%-იანი დანაზოგი და მაგითიც შვებას ვნახავენ. ანუ ის რაც შენ ხელშია, როგორც სახელმწიფოს ახლა არ ვლაპარაკობ, რომ ნათია თურნავამ რაღაცა დალაგებულად აზროვნება დაიწყოს და ეროვნულ ბანკმა მონეტარულ პოლიტიკას უშველოს და მეორე კიდე რაღაც კორუფცია აღარ იყოს, რაღაც ეგეთი ოცნების ჟანრში არა ვარ, არ მოცნებობ. მარტივ რაღაცებზე. აგერ საწვავის აქციზი დაუწიე და გვერდზე არის ის შენი 2%-იანი საპენსიო განათება, რომელიც გადასახადი ზრდა და დაწიე. მესამე აქცენტი ძალიან მნიშვნელოვანი, ხორცს პროდუქტები. ანუ აი ის რაღაცა ვიღაც გონია რომ ეს ფუფუნებაა. ამასთანავე უსმენდი რაღაცა აი ცოცხალ ისენი რო ყავთ, რა ქვია, ზეზეული ცხედრები რო ყავთ ხოლმე პირველ არხზე და იმაზე რა ქვია რუსთავერს და ვითომ ექსპერტი რო არის. რა ერთ კაცს შემხვდა რა ხო რაღაც პარტიებში ეგ ვიცით სხვა ჩვენს უცებ გადახვევას გავაკეთებ. ყველას გქონია ჩვენ პარტიაში ვიღაც ადამიანები რომლებიც მოდიან ხოლმე რაღაცა ძალიან წვეტიანი იდეებით, ხო, ყველას გქონია. ყავს ესეთი ხალხი. წვეტიანი იდეებით, რომლებიც ნუ რავი უხარ არასერიოზულია უბრალოდ. რა ატყობ რომ რა რაღაცას სიგიჟეს ლაპარაკობს. ეგეთი კაცი ერთხელ ეგრე მოსული ჩემთან, იმ დღეს ვნახეთ პირველ რიგზე ექსპერტად იჯდა. ანუ ექსპერტი იყო რა, რომელიც რა ვიყო ბოდიშვიხტი ყველასთან, მაგრამ ნუ უბრალოდ რაღაცა აზრებს ვერ აწყობდა რომ მოსულა. ეგ იჯდა ექსპერტად. რა თქმა უნდა, ეგეთ სისულელებს ბოდავდა. და ის კი არ იყო რაღაცა აზრებს, სწორ რაღაცებს კი არა, უბრალოდ რა კოცურ მარაზმს აპრავებდა. აი მაგ ამბავში ვარ იმ დღეს აი მაგ გადაცემაში მაგასანამ სხვას უსმენდი იმ კაცს რაღაც ეკონომისტი ერქვა და ასე შემდეგ, რომელიც აი ეს დეტალურად ჩაშალა ისა რა ქვია. დღეგის გადასახადია ესენი ვითხოვენო, ხო? დღეგის შემცირებას და გაუქმებას. რაღაც პროდუქტებზე და დათვალა და ბოლოს მიხვდა რომ არასწორად თვლიდა რა ამ ყველაფერს. ანუ მარტივი ამბავი შეხედეთ იტალიის მაგალითი არსებობს. 5.5% არის დღეგის გადასახადი. იტალიაში საშუალო დანარჩენი ყველაფრის დღეგი არის 18%. რატო? იმიტომ კი არა რომ ხორცი რაღაცა ის არის რა ქვია, ფუფუნებაა და ეს ფუფუნების საგანი. იმიტომ რომ ხორც პროდუქტები, რძის პროდუქტები, დაბალანსებული კვება ადამიანის განვითარებაზე უდიდეს გავლენას ახდენს. ის რაც ხდება ჩვენ თქვა რასაც შენ ამბობდი რომ ყოველ თვე ადამიანს უწევს არჩევნის გაკეთება საკვები თუ ისა რა ქვია კომუნალური გადასახადი იქ ხო საერთოდ არ მონაწილეობს ჯანსაღი კვების ამბავი. იცით რომ საქართველოს მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი ერთი პროდუქტით შეიძლება იკვებებოდეს მთელი კვირა ან მთელი თვე და პურით იკვებებოდეს მარტო. ეგეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ. კი გამოდიან რაღაც სიგიჟეებს ლაპარაკობენ რაღაც ზრდაზე და სიგიჟეებს, მაგრამ ხორცზე კი არა, პურზე, უბრალოდ პურს ჭამენ. ძალიან ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში და ბევრს მაგის საშუალებაც არ აქვს. ხორცს პროდუქტზე ამ აქციზის დაწევა ნიშნავს, რომ ძალიან პატარა შემოსავალი დააკლდება ბიუჯეტს, მაგრამ სამაგიეროდ ადამიანებს ექნებათ წვდომა, უფრო მეტ ადამიანს ექნებათ წვდომა იმაზე, რომ მისი შვილი ჯანსაღი გაიზარდოს, ჯანმრთელი გაიზარდოს და ხორცზე კონდეს რაციონში. აი ეგ შეგიძლია გააკეთო. შეგიძლია სხვა პროდუქტებზე კიდე დაწევა. შეგიძლია ეს ყველაფერი დროებითი იყოს ხოლმე. მაშინ როდესაც მაგალითად საწვავის ფასი საერთაშორისო ბაზარზე გაძვირდება, მაშინ შეგიძლია რომ განთავისუფლო აქციზისგან. ზუსტად იგივე რომ როდესაც ატყობ რომ სამომხმარებლო კალათა ძალიან იზრდება ფასი, მაშინ დაწიო ეს აქციზის გადასახადი. ესეც სახელმწიფოს ხელშია. ერთადერთი ინსტიტუცია, რომელსაც აქვს პირდაპირი გავლენა ამაზე. ამას აკეთებს არა. მასკარადი მიმდინარეობს გაუთავებლად კანცელარიაში. ხო და ნახე, აი ხა რაც შენ თქვი, ეს თემები ხო ერთმანეთთან არის მიბმული. დავუშვათ ბავშვს არა აქვს დაბალანსებული კვება. ბავშვი რა მოზარდიც რომ იყოს და ზრდასრულიც, ხო ყველას გვჭირდება დაბალანსებული კვება. დავუშვათ ეს თუ ესი არ არის, მე უკვე იქ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტები, რომელიც ორგანიზმს სჭირდება, დეფიციტშია, მაგრამ აქ ხდება უკვე ის, რომ ვერც იმ ელემენტებს ვერ ყიდულობენ ოჯახები, ვერც საკუთარი თავისთვის, ვერც მშობლებისთვის, ვერც შვილებისთვის და აქ მე ეს უკვე იწევს სხვა დაავადებებს. ძალიან ბევრს, ცხოვრებას უგრევთ ალბათ. და შემდეგ უკვე დგება ის საკითხი, როდესაც უკვე ჯანდაცვის სერვისია მისაღებენ და ამ სერვისაც ვერ იღებენ ამ ფასის გამო. ეს არის ჯაჭვური რეაქცია და ყველა სიტუაციაში ადამიანებს ძალიან უჭირთ
თავის გატანა, მოდი პირდაპირ ვთქვათ რა, აი თავის გატანა და ყოველდღიურობასთან ბრძოლა. მათი ცხოვრება არ არის მარტივი. მათი ცხოვრება და ყოფა, უფრო ზუსტი სიტყვა, არის ყოველდღიურობასთან ბრძოლა. ეხლა მახსენდება კიდე ერთი ადამიანი, ემიგრანტი, რომელმაც ზუსტად ეს მითხრა, რომ მე იმიტომ გადავწყვიტე, რომ წავსულიყავი, მრავალშვილიანი ოჯახი ყავდა მის შვილს, 5 შვილიშვილი ყავდათ. და გადავწყვიტე, რომ წავსულიყავი, რომ იქიდან ჩემს შვილებს რამენაირად დავხმარებოდი, იმიტომ რომ ორივე მუშაობდა, შვილის რძალიც, მაგრამ მაინც ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდათ. ამ ქალბატონს სამწუხაროდ იქაც რაღაცა დაემართა ორივე კიდური მოიტეხა და სასწრაფოდ საოპერაციო იყო, მაგრამ გადაწყვიტა, რომ ისევ სამშობლოში დაბრუნებულიყო და იფიქრა და ეგონა, რომ აქ უფრო მიხედავდნენ. ოჯახს საშუალება არ აქვს რომ მიხედონ, გასაკეთებელია ძალიან ძვირადღირებული ოპერაცია და უკვე მეოთხე წელია ეს ქალბატონი კახეთში ცხოვრობს, უკვე მეოთხე წელია არის სავარძელში. პერიოდულად შევეხმიანები ხოლმე მოვიკითხავ, მაგრამ არაფერი მის ცხოვრებაში არ იცვლება და აი იმდენად ეს რო უყურებ ხელშესახები პრობლემებია, მაგრამ რო დაფიქრდები, იმდენად მარტივია მოგვარება თუ იქნება სახელმწიფო ნება, რომ პირდაპირ რა ვიცი, ბრაზი მახრჩობს ამ შემთხვევაში, რომ შეიძლება რომ ეს ადამიანები ცხოვრობდნენ სხვანაირად, განა უკეთესად, უბრალოდ ცხოვრობდნენ, აქ არ არის უკეთესობაზე და რაღაც განსაკუთრებულ ცხოვრებაზე და იმაზე საუბარი, რომ დავუშვათ მუზეუმში იარონ ყოველ შაბათ-კვირას პენსიონერმა წყვილებმა, როგორც ეს ასევე არის დაალაგებულ და ნორმალურ. მე ვსაუბრობ ჩვეულებრივ ყოფით ნორმალურ ცხოვრებას, სადაც არ შეეშინდებათ ხვალინდელი დღის გათენების და არ იქნება სადარდებელი ის, რომ ნეტა არ გაწვიმდეს, რომ ბავშვს არ აქვს შესაბამისი ფეხსაცმელი და ფეხი დაუსვოლდება, რაღაც ნეტა ჩამერიცხოს ის რაღაცა სოციალური დახმარება, რომ ცოტა სხვანაირი სადილი იქნებ, ხვალ მაინც გაუკეთო ჩემ ოჯახს. აი ესეთი პრობლემებია და ამას მე პირადად ვაწყდები და დარწმუნებული ვარ ნებისმიერი და შენს გარშემო ვაწყდებით ამას ყოველდღიურად. რატომღაც ვერ ეწყდება ვერც ერთი კოცი. ვერც ერთი, მაგ კოცებს ფსიქოლოგიურ ფენომენს იღარების სპირალის, როცა ადამიანი ღარიბია, აქ მოქმედებს თავმოყარეობა, მოქმედებს რაღაცა სირცხვილის გრძნობა და ასეთი ადამიანები ხშირად იზოლაციაში იკეტებიან ერთმანეთში. რეალებენ. ამას ქვია სიღარიბის სპირალი, რომელიც გამოსვლიდან ერთ-ერთი ყველაზე აპრობირებული მეთოდი არის სახელმწიფოს მხარდაჭერა ამ ნაწილში, მაგრამ ხო, აქ ზედმეტი ალაპარაკი, აი ამ რიცხვებით დავასრულებ ამ ნაწილს და უბრალოდ ამ რიცხვებზე მეტად მარტივად არაფერი არ ალაპარაკობს იმ რეალობაზე, რაშიც აი ადამიანები არიან, ეს ჩვენთან მოქალაქეები არიან წამლების ნაწილში. პირველი ამბავი, საქართველოს საავადმყოფო მომსახურების სერვისი ბოლო ერთ წელიწადში 25.5%-ით გაძვირდა. ანუ ერთ წელიწადში 25%-ით ზრდა. და რამოდენიმე მედიკამენტის ფასის ზრდას ვიტყვი და აი ეგ იქნება მეგონი ყველაზე მძიმე დახსაქმელი. 2015 წლიდან დღემდე ტკივილგამაყუჩებელ მედიკამენტებზე ფასის ზრდა არის 240%-იანი, 240%-ით გაიზარდა. ვიტამინებზე 80%-ით გაიზარდა ფასი, ანთების საწინააღმდეგო მედიკამენტებზე 70%-ით და გულსისხლძარღვთა მედიკამენტებზე 65%-ით. ეს რამოდენიმე ჯგუფი ამოიღეთ, რომელიც ყველაზე მეტად მოხმარებადი მედიკამენტები არის. ხო, ხვდებით, 65-დან 250%-ით გაზრდილია ფასები. ამაზე მარტივად ამ ამბავზე არაფერი არ მეტყველებს. ნელ-ნელა გადავალთ ჩვენ ბოლო და დასკვნით ნაწილზე, ერთის მხრივ თქვათ, აი კიდევ ერთი ნათელი მაგალითი სახელმწიფოს პირდაპირ ვთქვა ღორობის და ბოლოს თქვათ რეალური გამოსავალი რა შეიძლება და აქედან ყოფილიყო. მთელი ამ ამბიდან ნორმალური ქვეყანაც რო ვიყოთ, არა კარგი, ნორმალური აი რაღაცა აი ელემენტარული ინსტიტუციური რაღაცა წესების და ნორმალური მორალის. საქართველოში 2019 წლიდან იწყება სახელმწიფო სერვისების გაძვირება. აი აქ ვილაპარაკეთ რაღაც საჩიოსე ბაზრებზე, სხვა გავლენებზე, რომელიც შეიძლება სურსათზე, საწვავზე, სხვა რაღაცებზე იმოქმედოს. ეხლა უნდა ვილაპარაკოთ სახელმწიფო სერვისებზე. აი მარტივ რაღაცაზე, პასპორტის აღებაზე, პირადობის აღებაზე, მიწის რეგისტრაციაზე, ანუ არაფერზე, უბრალოდ ფურცელის გაცემაზე სახელმწიფოს მიერ მისი მოქალაქისათვის. ხო, რა პასპორტიც ფურცელია, ცოტა უფრო ძვირი და ნუ რაღაც მიწის გადაფორმება უბრალოდ ერთი ფურცელი. აი ის რაც არაფერი, არც წყალს იკითხავს, არც საჭმელს, არაფერი არ გაუძვირდა, მოკლედ მარტივად რო გითხრათ, ერთი და მეორე. ხო, ფასის გაზდა, გარდა იმისა, რომ შეიძლება რაღაც გაგიძვირდეს, შეიძლება იყოს ის, რომ რა ვიცი, ეს ძალიან კაპიტალისტურად თუ შევხედავთ და პირდაპირ სერვისის გაუმჯობესება, ხო, თუ რაღაც უკეთეს სერვისს მაწვდი, შეიძლება ჩავთვალო, რომ ლეგიტიმურია ამ ფასის მატება. რა თქმა უნდა, სახელმწიფო სერვისებზე ესე პირდაპირ არ მოქმედებს ეგ. მაგრამ, ნუ ზოგადად შეიძლება.
რა ვიცი, ხა ვინც ბოლო წლებში იუსტიციის სახში ხართ რა მყოფი, ალბათ ყველა მიხვდებით, რომ 10 წლის განმავლობაში არავითარი პოზიტიური ცვლილება არ მოხდა და პირიქით ხდება ყველაფერი. მოკლედ, აი ამ იუსტიციის სახმა ზოგადად სახელმწიფო სერვისების ფასები ასეთი არის. პასპორტის აღება გაძვრებულია 50%-ით ბოლო 5 წელიწადში. პირადობის მოწმობის აღება გაძვრებულია 100%-ით 30 ღირს და 60 ღირს. მართვის მოწმობის აღება ღირდა 55, ეხა 150 ლარი ღირს. ანუ 172% არის გაძვრებული. ბიზნეს რეგისტრაცია, აი შპს-ს გახსნა 110 ლარი ღირს და ეხა 200 ლარი ღირს. 80% არის გაძვრებული. მანქანის გაფორმება ერთ-ერთი ყველაზე გიჟური ამბავი. ხო, იმიტომ რომ ბევრი გაფორმდა და აქ ფულის დათვალეს, კაი რიცხვი არის. მანქანის გაფორმება რომელიც ღირდა 70 ლარი, ეხა ღირს 200 ლარი. ანუ 186%-იანი ზრდა. ინდმეწარმედ რეგისტრირება 26 ლარი ღირდა 75 ლარი გახდა. იპოთეკის რეგისტრაცია 55 ლარი ღირდა, აი ადამიანი რომელსაც უჭირს იპოთეკას აკეთებს. ან პირველ სახს ყიდულობს. იმის მაგალითად სახელმწიფო ხარი დაუჭიროს რომ რაღაცა თანამონაწილეობა მიიღოს იმაში რომ რა ვიცი ადამიანს დაეხმაროს იპოთეკის გაკეთებაში, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია სახელმწიფოსთვის ახალგაზრდა ოჯახი მაგალითად რომელსაც თავის სახლი აქვს. ამის მაგალითად ეს იყო როდის მოეცადე იპოთეკის რეგისტრაცია 2022 წელს ღირდა 45 ლარი. ეხლა რა არის 157 ლარი. ანუ ნებისმიერ სესხის გაცემაზე სახელმწიფო თავის იმას აკეთებს კიდე დამატებით 100 ლარს. აი ეს სერვისები. აი აქ რა ხდება ამ ხდები. აი ამის გაძვირება ან რასაჭირო იყო, ან ეხლა რა თუნდა ამას ან კომისია, ან სუსისის არა ქვია სპეცრაზმი, რომელიც ვიღაცას უნდა შეუვარდეს. ჩვენ ხო ვიცით რომ ეს კომისიაც მოჩვენებია. ანუ აი კომისიაც აი ამას რა თუნდა რამე. აი ამას რა შეიძლება თქვან, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს აქ ხორავას გამონაკლისს აბსოლუტურად ყველას ცხოვრება გაუძვირეს, აბსოლუტურად ყველას გაუორმაგეს და გაუსარმაგეს ფასები სახელმწიფო სერვისებზე. და ერთი ახლა შენ ღორობა ახსენე წეღან და ღორობასთან დაკავშირებით მე არ შემიძლია არ აღვნიშნო Liberty ბანკის დამოკიდებულება პენსიონერების და ზოგადად შემწეობის მიმღები ადამიანების მიმართ. ეს არ ეხება მხოლოდ ასაკობრივ პენსიონერებს, აქ საუბარია მარჩენალ დაკარგულის, მარტოხელა-მშობლის, ყველა შესაძლებლობის მქონე პირების, აბსოლუტურად ყველა ადამიანის პენსიაზეა საუბარი. ჩვენ ვიცით რომ Liberty ბანკში ერიცხებათ ამ ადამიანებს პენსია და ზუსტად 2 დღის წინ მომივიდა ინფორმაცია, რომ Liberty ბანკმა ისევ დაიწყო ოვერდრაფტის შეთავაზება ამ ადამიანებისთვის და ოვერდრაფტი ეს არის სესხი, ვინც დაუშვათ არ იცის მათთვის განმარტავ. ოვერდრაფტი არის სესხი, სადაც იხდით ყოველთვიურად თანხას, მაგრამ ეს არის მხოლოდ პროცენტი მომსახურების საკომისიო და თქვენი აღებული სესხი არ მცირდება. საკრედიტო ბარათია. ძირ თანხას ხო არ აკლდება. ამიტომ თუ ვინმე გადაწყვეტ რომ აიღოთ სესხი ისევ მაინც Liberty ბანკისგან, ძალიან ფრთხილად იყავით, წაიკითხეთ ხელშეკრულება, იმიტომ რომ აქ არის ჩადებული ძალიან დიდი ბომბი. თავად პენსიონერები ამ სესხს ეძახიან სესხი სიცოცხლის ბოლომდე, იმიტომ რომ მათ მოტყუებით გაუფორმეს და ისინი ვერ ასოდეს იმ თავიდან. ხო, ნუ ამ ქვეყანაში ის loan sharking-ის ვერ შეიტანა და ეს მართლა ნამდვილი ღორობაა, ჩემი აზრით და ამის საშუალებას Liberty ბანკს აძლევს ვინ, ხო? ისევ სახელმწიფო. ეს არის ნებადართული ყაჩაღობა. პენსიონერების ნებადართული ყაჩაღობა და ეს მინდოდა რომ ჩვენი პოდკასტი გამოვეყენებინა. შენ ამ ამბავს დიდი ხანია მიყვები პარლამენტიდან მოყოლებული. მიგვეცა ეს ინფორმაცია ამ ადამიანებს. და ამას დიდი ბოროტება არ ვიცი რა არის, ხო, როცა ადამიანს რომელსაც არა აქვს შესაბამისი ფინანსური კულტურა და ცოდნა და ჩვენი პენსიონერების თაობას არა აქვს. ამით სარგებლობენ. პირდაპირ თქვა არა აქვს არათუ პენსიონერებს ზოგადად ამ ქვეყანაში სერიოზული პრობლემა არის. ეგრეთ წოდებული ფინანსური ეთიკა ძალიან ძიმე პრობლემაა, ხო? და ამით ბევრს უსარგებლია ბევრ ეტაპზე, მაგრამ ნუ Liberty არის რაღაცა ეს ბოლო აუღებელი ციხესიმაგრე, რომელიც აი ამას აი ესე ამ ჟარგონსაც ვიხმარ, ნაგლად, აი მკიფრად აკეთებს ერთი და იგივეს გავაკეთებს. ცოტა ხანი მოადუნებს, მე ისევ ჩაუშვებს. ძალიან თვალში საცემია, იმიტომ რომ ტელეკომპანია იმედი, რომელიც პროპაგანდას ავრცელებს 24/7-ზე, არის იგივე ადამიანის, ვისიც არის ირაკლი რუხაძის, ვისიც არის Liberty ბანკი და შესაბამისად რაღაცნაირი გარიგებაა, რომ ერთის მხრივ 24 საათი აქონ კოცები იმედის არხზე სამაგიეროდ რუხაძე ბანკში რასაც უნდა იმას გააკეთებს და როგორც უნდა იმ მასშტაბით გაძარცვავს. და მე $20,000 ჯინსი დაждდება რაღაცა პოდკასტში და იტყვის რომ Liberty-ც მისთვის პრობლემა არ უნდა ვერ იშორებს და იმედიც და ამას არ ისე BBC-ს ვუყურებო, მე იმედს არ უყურებ. ესე მაგრამ მაინტერესებს მაგამის მე რაც BBC-მ ქნა რუხაძე რაღაც უყურებს, აცი არ ვიცი.
პოზიტივის ალბათ, არ ვიცი. საინტერესო იქნებოდა ერთი ეგეთი პოდკასტი რუხაძესთან, მე ერთხელ რო გააკეთა ნასტასია არაბულთან, აი ეხა BBC-ს რო ვეღარ უყურებს და იმედის ყურება რო უწევს, ეგ როგორ იქნება? ყურება დაიწყო, ეგეთი ყურება დაიწყო. რომ მიმართო. მაგრამ ირაკლი, იქნებ გითხრათ რის ყურება დაიწყეთ. ჩვენო ძმაო. ამასობაში კი ცალსახად ვიტყვი, რომ ამაზე მართლა დიდი და თვალსაჩინო ღორობა რაც კეთი თქვა, იშვიათობა არის, როდესაც კიდევ ერთხელ რა ფინანსური ეთიკის და აი ამ რაღაცა დიდი ცოდნის ადამიანებს, რომელიც რაღაც საპენსიო ასაკში შედიან, სესხია ესეთი, თან საკრედიტო ბარათი რა, რომელიც თუ კლიენტ არ გადაიხდი, რეალურად ყოველთვიურად არ იფარება, ოვერდრაფტი ეგ არის სინამდვილეში. დავამატებ ბოდიში ერთ რაღაცას რა, ეს ადამიანები ხა ჩემი ამდენ ხნიანი მათთან ურთიერთობის განმავლობაში ეს ადამიანები სესხს იღებენ ან სამკურნალოდ ან საკვებისთვის, აი ის რო შეავსო რა ბავშვებისთვის, ხო, აი ეს რაზეც ყველაფერი. აი რაც აკლდება იმ თვეში, აი რაც კომუნალურ სუვერენიტეტს. საგნებისთვის ეს ადამიანები ამ სესხს რო იქნება და ვთქვათ, საკვებიც კონდეს, წამალიც იმ თვეს და კომუნალურს გადახადოს დენი არ ჩაუჭრენ. აი მაგისთვის თორე ვინმეს თუ გონია რომ იმას მონტე-კარლოში მიდის დასასვენებლად რომელიმე მარტოხელა ქართული პენსიონერი ან მონაკოში იმას რა ქვია რომეო მიქაუტაძის ცოლს რო ეგონა რომ თბილისში თურმე კარტიეს ყელსაბამი იშვიათობა არ არის და ყველას უკეთია. თბილისი მილიონი ნახევრიანი ქალაქია ქალბატონო და ყველას კარტიეს ყელსაბამი ნამდვილად არ უკეთია. დასკვისკენ რომ წავიდეთ, მარტივი ამბავი არის, ბევრჯერ ვახსენე ეს როგორ შეიძლება ამ ყველაფრის შველა და ეხაც ვიტყვი, შველა და გამოსავალი არის ქართული ოცნების მოშორება ხელისუფლებიდან, იმიტომ რომ რეალურად ყველაფერს საკეთებენ უკვე ტოქსიკურია, მაგრამ ამის მიღმა რისი გაკეთება შეიძლება იმისთვის, რომ აი ეს პრობლემა რეალურად მოგვარდეს. რაღაცა შვებავი. მთლიანად კი არ მოგვარდეს, მაგრამ რაღაცა შვება ვიგრძნოთ. პირველი აქციზი განახევრება და 2017 წლის ნიშნულზე დაბრუნება საწვავისთვის, რომელიც სახელმწიფოს შეუძლია ძალიან მარტივად რამოდენიმე დღეში. მეორე, დეგის გადასახადის შემცირება პირველადი მოხმარების სასურსათო პროდუქტებზე და ვთქვათ მედიკამენტებზე. მესამე იმ 2%-იანი თუ 4% გამოდის ჯამში საპენსიო დანაზოგის შეჩერება მოხსნა იმ დროით, როდესაც აი ეს ფასები ამ კატასტროფულ ვითარებაში არის და რეალურად სახელმწიფოც ვერ ასრულებს აი ამ რაღაცა საპენსიო საინვესტიციო ფონდის ფუნქციასაც სრულად. ეგ მესამე ამბავია. მეოთხე ეს არის კორუფციასთან რეალური ბრძოლა. რაც ქართული ოცნება რა თქმა უნდა არა ვერასდროს ვერ იზამს, ვერასდროს იმ დრო კიდევ ხალხო ისინი ამით ცოცხლობენ, ანუ ის ადამიანები, ვინც მათ აფინანსებენ, ის ადამიანები, ვინც მათ ხარს უჭერენ, ვინც ქოცები არიან, თვითონ ყველანი ერთმანეთთან გადამული არიან კორუფციული კავშირებით. კორუფცია თუ არ არსებობს, ქოცობაც არ არსებობს. ამიტომ რეალური ბრძოლა არასდროს არ იქნება კორუფციადან და კიდევ ვახსენებ, რომ კორუფციაში დიდი წილი არის, კორუფციის დიდი წილი არის ფასების ზრდაში და ბოლოს ნუ აგრეთვე ესეც რაღაცა ფანტასტიკის ჟანრი შეიძლება იყოს, მაგრამ ნუ ხო არაქოცურ რეალობაში ეგ არის, რომ საქართველოს აწარმოს სწორი მონეტარული პოლიტიკა. რომ საქართველოს აწარმოს ისეთი მონეტარული პოლიტიკა, რომელიც დამატებით არ გაზრდის ფასებს და არ გამოიწვევს ინფლაციას და ამის მაგალითებიც გქონია, ხო? ყოფილა ამ ქვეყანაში პერიოდები, როდესაც სწორი პოლიტიკის პირობებში სავალუტო კურსი იყო სტაბილური და პრობლემას არ ქმნიდა. და მათ შორის სწორი მონეტარული პოლიტიკით ინფლაცია რაღაცა ზღვარს არ ცილდებოდა. მოკლედ, ხო, ფულის არ ბეჭდვა და რეალური ეკონომიკის გაძლიერება არის გამოსავალი. აი ამ ბოლოში ამ ამბავს ერთიანად ვიტყვი რა, მარტო ეროვნული ბანკი არ არის. ეროვნული ბანკის მიღმა არის კიდე პირდაპირ უცხოური ინვესტიცია, რომელიც ამ ქვეყანაში უნდა შემოვიდეს და უკანასკნელი 3-4 წელია საერთოდ არ შემოსულა ფაქტიურად. რეინვესტირებამაც კი იკლო არსებული კომპანიების. ეგ რო იყოს და ინვესტიცია არსებობს, ხო, რეალური ეკონომიკა გაძლიერდებოდა და ეს პრობლემა რაც ცდილობა კი არ იქნება. მაგრამ გადასახადები, აქციზი, დეგეგე. ამის საპენსიო აქციზი, დეგეგე, ამის დაწევა ნებისმიერ მომენტში შეუძლია და ხო, ამ ზღაპრების მოყოლას თავი დაანებეთ. და დასკვნისთვის მეც ვიტყვი, რომ ნუ ალბათ ყველა ხვდება, ვისაც უნდა რომ მიხვდეს, ყველა ხვდება, რომ ქართული ოცნების პირობებში ყველაფერი ეს ხარ, რაზეც ვისაუბრეთ, უბრალოდ გამორიცხულია, აუცილებელია ცვლილება, აუცილებელია ისეთი ხელისუფლება, რომელმაც იცის პრობლემები, რა პრობლემები აქვს ჩვენ ხალხს და ასევე აქვს სურვილი, რომ გადაჭრას ეს პრობლემები და უყვარს საკუთარი ქვეყანა და ხალხი. იმეც ვიტოვებ, რომ ეს ასეც იქნება. იქნება აუცილებლად, ოღონდ ფრიზლად ვიყოთ და ყოველთვის გადავამოწმოთ ის ამბავი, რომელსაც ქართული ოცნების პროპაგანდა გიყვება, იმიტომ რომ არაფერი აღარ არის სიმართლე. ამით მე-6 ეპიზოდი დასრულებულია. აუცილებლად მინდა გთხოვოთ ამ მე-6 ეპიზოდის ბოლოს, თუ გინდათ ჩვენი ყურება გააგრძელოთ, ან რა ვიცი, უბრალოდ შორიდან მოგწონ ვართ და YouTube-ზე გინდათ რომ ჩვენი გვერდი არსებობდეს, დალაიქეთ და
გახდით subscriber-ი ჩვენი გვერდის იმისთვის რომ გაუძლოთ არსებობა მეტ ადამიანს მივწვდეთ და საინტერესო ამბებზე გელაპარაკოთ აგრეთვე მოგწერეთ ჩვენ YouTube გვერდზე, Facebook გვერდზე, სხვაგან სადაც შეგიძლიათ იმ შესახებ თუ რა გაინტერესებთ ყველაზე მეტად ჩვენ მოვიკვლევთ ამ ამბავს, ვიმუშავებთ, ვიმეცადინებთ და მოგიბრუნდებით მოკლედ ეგეთი ამბით. მადლობა ჩვენთან ერთად ყოფნისთვის. მე-5 კი არა და მე-6 ეპიზოდი დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა, ნახვამდის.